იყო ერთი ზარმაცი გიგო. ვარცხა ზარმაც გიგო. ერთხელ თქვა, წყეალი, მოდი, ერთი ბეჯითობით თავს გამოვიჩენო. ვოლ, ცა ქორთ ბაგბოს ვითომ ზორან ვასვინ. გამოვიდა სახლიდან. გამოიტანა თან წიგნი და გავიდა სოფლის მოედანზე. ჩურენღე ვალენ ჟაგნონღე დახინ ფებოლო ჩუახაე. ჩამოჯდა კუნძზე. კუნძზე მაგ ჩუახაე. დაიდო წიგნი მუხლებზე და შიგ ცქერა დაიწყო. ჟაგნ გაგვიმაქ დილენ ჩუ ჰეჭანა ვალე. ვითომ ერთი შემომხედეთ, რა ბეჯითი ბიჭი ვარო. ვითომ ცაჰაფსად ზოგმოლი ზორა ვოჰვასვინ. წიგნი უკუღმაედო. არ კითხულობდა და შიგ ტყუილად იცქირებოდა. ჟაგნ დუჰეხ ლეპჩერ. ცოხეტორე ჩუ ეფშეხ ჰეჭურ. მალე ძილი მოერია და თავს ასკილივით აქნევდა. ქასტე ნჰაპთოლენ ქორთ კანკრებადვანა ვალე. ამ დროს მეზობლისთხა ფეხების ბაკუნითა და წვერის ცანცარით სადგომიდან გარეთ გამოვიდა. ეხდროჰ მეზობლა თხარუგურარი ციკა ქოკი ეთოშ ქორთ ცანცრებადბოშ ჩურენღე ბალენ ჩურენღე აბალე. გიგოს თავის კანტური რომ დაინახა, თხას ეგონა ჭიდაობაში მიწვევსო. ქორთ კანტრებადვინ გიგ მევაგი დაკლავი მე. ლათა ლეენო. გამოექანა შუბლში რქებით დაეჯახა, ყირამალა გადაატრიალა და ააღრიალა ჩვენი თავმომწონე გიგო. დალდალინ ჰაკეხ მჰაუივ მაკა ლათი. ყირამალა გადაატრიალა და ააღრიალა ჩვენი თავმომწონე გიგო. ყირამალა როგორ ვამბობდით? ხო ვიხტარ დაჰვერწვიენ ჰალვეთხვიენ ვაინ თავმომწონ გიგო. ვიხტარ დაჰვერწვიენ ჰალო ვეთხვიენ ვაინ თავმომწონ გიგო.